მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. შეგახსენებთ ახლა, ბავშვობაში ყველას გვიყვარდა ხოლმე, ნუ, ამ შემთხვევაში გეხსომებათ ალბათ, ყვავილის ფურცლებზე, ყვავილის გვირგვინის ფურცლებზე, ან ფოთლებზე. Ასე ვთამაშობდით ხოლმე ვუყვარვარ, არ ვუყვარვარ, ვუყვარვარ, არ ვუყვარვარ, ვუყვარვარ, არ ვუყვარვარ. Და ბოლომდე ჩავდიოდით ხოლმე, ხო, ეს ფოთლების რტო იყო თუ გვირგვინი იყო ყვავილის. Და ბოლომდე ჩავდიოდით და ბოლო ფურცელი, რომელსაც დაემთხეოდა, ვუყვარვარ თუ დაემთხეოდა, ესე იგი ვუყვარვართ. Თუ არ ვუყვარვარ ზე დაემთხეოდა ბოლო ფურცელი, მაშინ ესე იგი არ ვუყვარვართ. Მოდით ახლა დღევანდელი ჩვენი საჯარო გაშლაც ასეთ თემაზეა. Უყვარხართ თუ არ უყვარხართ? ნახოთ, აბა გამოვიციოთ ახლა ჩვენ ეს, ჩავეკითხოთ ტაროს, უყვარხართ თუ არ უყვარხართ? თქვენ წინაშე ჩანს ლაბრადორიტის ქვა, ეს არის შესანიშნავი დამცავი ქვა, შესანიშნავი ენერგეტიკული თვალსაზრისით დამცავი ქვა. Ინდა იანი ენერგიების ჰარმონიზირებაში მომყვანი ქვა არის. Და ნახეთ კიდევაც, აი ნახეთ როგორ გამოსახულება ზეთ. აი მინდა გაჩვენოთ. აი ესე გამოიყურება, ნახეთ, გორარი რა ლამაზი ქვა არის, თითქოს შიგნიდან ანათებს. ეს არის ლაბრადორიტი, ასეთი სახელწოდების ქვა არის, რომელიც იცავს ადამიანს. Ოჯახს, ადამიანს, ბინას, უარყოფითი ენერგიებისაგან. Თან ახდენს ჰარმონიზირებას, ენერგიების ჰარმონიზირებას, ინდა იანი ენერგიების ჰარმონიზირებას. Ეს არის მამაკაცის და ქალის ენერგიები, ინდა იანი, ამოსავურ მედიცინაში, ეზოტერიკაში. ეს ორი ენერგია გმართავს ცოცხალ სამყაროს. Თუ რომელიმე ენერგია არის დისბალანსში, ასე ვთქვათ, ხარვეზით მუშაობს, ასე ვთქვათ, მაშინ ჩვენი ჯანმრთელობა ცოტა ვერ არის ხოლმე ისე, როგორც საჭიროა. ამიტომ ორივე ენერგიის, აი ესეთი ჰარმონიზირებული მუშაობა საჭირო. ამისათვის შესანიშნავია ლოცვები, მედიტაცია, ჩვენი გაწონასწორება, სიკეთით ცხოვრება, არა აგრესია, არა შურისძიება, არა სიბრაზე. წინააღმდეგ შემთხვევაში აი ეს აგრესიული და უარყოფითი ემოციები არღვევს აი ამ ორი ენერგეტიკის ფუნქციონირებას, მოძრაობას ჩვენს ბიოველში, ჩვენს ორგანიზმში. Და ეს აისახება მერე სხვადასხვა დაავადებების გამოჩენაში, სხვადასხვა დაავადებების წარმოქმნაში. Ამიტომ შეინარჩუნეთ სიმშვიდე, შეინარჩუნეთ სიყვარული გულში, გონებაში და ზოგადად საერთოდ შეიყვარეთ ყველაფერი, ირგვლივ ცოცხალი არსება, სამყაროსთან ახლოს დადექით. ხო, მოკლედ, ეს სხვა თემა. ესე იგი, დღეს ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. უყვარხართ თუ არ უყვარხართ? ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ ახლა? როგორ ხედავთ თქვენ? ტარო, აბა ნახოთ. თქვენ ხედავთ აი ესეთ ნაირად, ნახეთ. რაღაც ახალი, ახალი შანსები გიჩნდებათ, უბრალოდ გამოგიჩნდათ და ამაზე ფიქრობთ. თქვენი სერიოზული მიდგომა, რაღაც საკითხების მიმართ დაფიქრებული მიდგომა, წინასწარ რომ აი ესე გაზომავთ და ერთხელ რომ გაჭრით, აი ესეთი პიროვნება ხართ, დაფიქრებული, ჰარმონიზირებული, დაკვირვებული და ნაბიჯებს დგამთ ძალიან წინასწარ გააზრებით. მაგრამ აქაც ზომიერება უნდა დაიჭიროთ, ზომიერება, იმიტომ რომ ამ ზედმეტი განჭურეთით და ზედმეტი როიტყვიან გასერიოზულებით, შეიძლება
დაკარგოთ ბედი, ასე ვთქვათ, ხო? ცოტა ისე ლაითადაც უნდა შეხედოთ, ცოტა რაღაცაზე თვალი უნდა დახუჭოთ. Ну, ახლა უნდა იყოს ეს ასატანი, ხო? ის რასაც რაზედაც თვალს დახუჭავთ. Ხო და უფრო პლიუსებზე უნდა გაამახვილოთ ყურადღება პიროვნებაში, პლიუს მხარეებზე. Ხო, შემდეგ ვნახოთ როგორ ხედავს თქვენს. Aia că chans pirovneba, vnahota, baragaza seriozul. Ese e sare pirovneba, romelit, ce mdgari pirovneba, romelit, seriozul at moi azrebat, kvens urtiertobași, seriozul pirovneba, romelit, e tvoi smiguarhar, da martla uguarhar, tu getuit armi uguarhar, ese e martla uguarhar, mogle seriozul, artamașops, es pirovneba, artamașops. Mizic, znove, bitkvens mi mart vnahota, ba. Misi გრძნობები. Თქვენ ძალიან ძვირფასი ხართ ამ პიროვნებისთვის. Ნახეთ, აი, ამოვიდა დამა, ქალბატონი, დასაოჯახებელი, დასაქორწინებელი ქალბატონი და ესეც არის დასაოჯახებელი, ან შეიძლება ქორწინებაში ნამყოფი. Უფრო დასაოჯახებელი მამაკაცია. Ну, აი ხო, აი ესეთი მოკლე, მოკლედ რო ვთქვათ. Მოკლედ რო ვთქვათ, ეს პიროვნება ფიქრობს თქვენზე. Მისი ინტერესი თქვენს მიმართ ნახოთება. Მისი ინტერესი თქვენს მიმართ არის ძალიან დიდი. Აქ ჩანს საუბარი თქვენს ერთად ყოფნაზე, სასურველი საუბარი, სასიამოვნო საუბარი და აი ამ საუბარში უკვე იდება და იბადება უკვე აი ეს წინასწარ, აი ეს ნიშნები იგრძნობა. Რომ ამ პიროვნებას თქვენ ნამდვილად სერიოზულად მოსწონხართ და სერიოზულად უნდი ხართ. Გაგება გესმით, აი რაღაცა გაგება და ურთიერთ გაგება ისეთი, რომ თქვენ ერთმანეთს იდუმალად რაღაც სიგნალებს უგზავნით და ერთმანეთს ატყობინებთ, რომ თქვენ ერთმანეთი მოგწონთ. Შეიძლება ითქვას, აი საუბრებით, თქვენ არ მოგიწევთ თქმა, რომ მიყვარხართ და რაღაცა, არა. Ეს თქვენი საქციელი, თქვენი მოქმედებებით და ასევე ისიც, მისი მხრიდანაც, მისი მოქმედებებით, მისი საუბრიდან ეს იგრძნობა. თქვენ ამას იგრძნობთ. Აბა ვნახოთ რა პერსპექტივა აქვს ახლა ამ ურთიერთობას და დავასრულოთ. Რა პერსპექტივა აქვს ამ ურთიერთობას და როგორ ხედავს მომავალში? Ეს ძალიან მოკლე გაშლა. Ნახოთ აბა როგორ ხედავს მომავალში ამ ურთიერთობას. Აქ ჩანს აჰა, აქ ჩანს ნახეთ რაღაცა ფინანსური სიკეთეები. Სიკეთეები, ფინანსური სიკეთეები თან პარალელურად რაღაც თითქოს აი ამ თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას მოყვება ეს რაღაცა ფინანსური სიკეთეები. Ისე რომ ერთდროულად თქვენს ცხოვრება, თქვენი ცხოვრება როგორც ერთის მხრივ გაბედნიერდებით და მეორის მხრივ ფინანსურადაც გაძლიერდებით. Აბა ნახოთ, ეს ფინანსური, კი ბატონო, ფინანსური სიძლიერე. Აბა ნახოთ ახლა თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. დაოჯახების პერსპექტივა. Ნახოთ აბა, შევხედოთ როგორ ხედავს. ეს რა არის? Ეს არის ნახეთ სურვილის ასრულება. Სურვილის ასრულება, ის ზუსტად სიტყვასიტყვით რასაც ნიშნავს ეს არკანი. Ეს არის სურვილის ასრულება. თქვენ წინაშია დასტა წითელი და შავი ბრილიანტები. Წითელი და შავი ბრილიანტები და მის აი ამ არკანის მნიშვნელობა არის სურვილის ასრულება. Ეს არის ძალიან სასიამოვნო ემოციები, შეყვარებულები, სიყვარული, ინტიმური სიახლოვე, ურთიერთ მიზიდულობა, საჩუქრები, სასიამოვნო საჩუქრები, ნიშნობა, აგრეთვე მოიაზრება ფლირტიც. Მაგრამ ფლირტზე მეტია ეს. Ეს არის ფლირტზე მეტი. Ეს არის ზოგადად სურვილის ასრულების კარტი. Ასე რომ შემოკარგებო აი ამ მოკლე გაშლაში თქვენ გელოდებათ სურვილის ასრულება. Მე არ ვიცი ხა თქვენ რა ჩაიფიქრეთ, მაგრამ ეს არის თქვენი ინფორმაცია. შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ, რომ თქვენთვის იმუშაოს აი ამ ინფორმაციამ, როგორც
programam titeuli argani, dastis titeuli argani, sheitsavs, argani sertu zogadat nishnavs informatsias, saidumlo informatsias. Da, ise am shemtkhovashi, rogorc khedavt, chans survilis asruleba. Aiset informatsia tkventvis. Kargit, ai minda gachvenot ekhla es kartebi. Ძალიან კარგი ინფორმაცია მოვიდა და მე ძალიან მიხარია. Და გაჩვენოთ ახლა ვე. თავიდან ბოლომდე რაც ამოვიდა, ამას გაჩვენოთ. Ინახეთ. Აი ესი გამოიყურება ეს ულამაზესი დასთა. Აი. Და ბოლოს მთავრდება, ესე იგი ინახეთ. Ესე იგი ფინანსური სიძლიერე და აი სურვილის ასრულება ეს არის. Აი ეს არის სურვილის ასრულება. Მომხდეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემო დააწყაპეთ და ლაიქეთ. Ეს იყო თქვენი ინფორმაცია და თქვენ გეკუთვნით. Შეინახეთ ეს, დასკრინეთ ეს, რა ქვია, აი ნახეთ, დასკრინეთ და შეინახეთ ეს, შედგა პროგრამა, ასე ვთქვათ, ერთგვარი პროგრამა. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ტაროს გაშლა თქვენ წინაშე იყო, წითელი და შავი ბრილიანტები. Ძალიან კარგი ინფორმაციით. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, პერსონალურად აროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ რომ ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია. Სადაც წერია თუ რომელ აპლიკაციაში მოხდება ჩვენი გასაუბრება. Აგრეთვე ჩემი ტელეფონის ნომერია მითითებული. Დამირეკეთ და მიმესიჯეთ და ისედაც შეგახსენებთ 599 577 343. Ვიმეორებ 599 577 343. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენსავე შეკითხვებზე ამ შეკითხვებით, თქვენ ამ შეკითხვებზე ინფორმაციის მიღებით, თქვენ გაძლიერდებით და უფრო გაფრთხილდებით აი ამ ინფორმაციით და იქნებით შეიარაღებული, ხო? Ძალიან ბევრს ნიშნავს, აი ესე გვეხმარება ჩვენ ტარო. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კეთილდღეობა. Ღვთისფარველობა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.